მეუბნე ბარო შენ ნამდვილი სტალინელი ხარ ასე ვთქვი ჩემი შვილი ხარ რა მე რას რაც უნდა და ისე სიზმრებოდა ისე მემართება მეც რა აიაქ მინდა გავაკეთო სტალინის მემორიალი. თვითონ აი უკან განლაგებული იქნება ოთახები, სადაც უცხოთა ჩამოსული სტალინის მკვლევარები მუშაობენ. ამავე დროს ტურისტული ცენტრიც იქნება ამ სტალინელებისათვის რა. ჩემი მეუღლის აი ნიშნობის ბეჭდები გაგვიყიდია იმისათვის რომ გვეყიდა რაღაც ნივთი რომელიც აქტევს. აი მაგალითად ეს არის სტალინის მობილური ტელეფონი. ქვია სახელად ბოდო, ბოდოს აპარატი. ეს არის პირველი ნიღაბი, რომელიდანაც გაკეთდა კიდევ 10 ნიღაბი, რომელიც არის სოფიოს სხვადასხვა კუთხეში. როგორც ომში გაწირეს თავი სტალინისათვის სამშობლოსაც და მე აი ეხლა ამ პირობებში მაგალითად სტალინის გადმოშენებას ვთქვათ საქართველოში არიან ადამიანები რომლებიც თავს შესწირავენ და მათ შორის მეც